მოხდა გვერდის მათ სასაფლაოზე დილიდან ხალხმრავლობამ დაღუპულ გმირებს ოჯახის წევრები იხსენებენ. მოხდა გვერდის სამხედრო სასაფლაოზე იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრიც. ნიკა მუკბანიანი განაცხადებს თემას ახლა აღია ეთერში. ნიკა გისმენთ. მუხადგვერდის მათა სასაფლაოზე დილიდან იმყოფებიან აგვისტოს ომში გარდასულ გმირთა ოჯახის წევრები და ახლობლები. ისინი დღეს კიდევ ერთხელ იხსენებენ აღდგომის ბრწყინვალედღესასწაულის მეორე დღეს საკუთარ გარდაცვლებს და აცხადებენ, რომ ყოველი დღე, როდესაც შეიძლება დაღო სამშობლოსთვის დაღუპულ გმირთა გახსენება და მათთვის პატივის მიღება მნიშვნელოვანია. ოჯახის წევრები აცხადებენ საკუთარი გმირების თავგანწირვაზე და აცხადებენ, რომ მათი ქცევა ყველა ქართველისთვის სამაგალითო უნდა იყოს. ასევე აგვისტოს ომში დაღუპულ გმირთა ოჯახის წევრები იმედოვნებენ, რომ ამ გმირების თავგანწირვა ფუჭად არ ჩაივლის და საბოლოოდ საქართველოს ისინი ტერიტორიულად გამთლიანებულს იხილავენ. ჩემი ძმა იყო, რომელიც 2008 წელს გმირულად დაიღუპა, რომელიც ქართულ დროშას შეეწირა და იმ სიყვარულს, რასაც სამშობლო სიყვარული ქვია. ამაყივარ ძალიან, რომ ყავდა ესეთი ძმა. მისი სახელის და ამბიჭების სისხლის უკტავს აყოფათ, მე პირადად ბევრ ამის გავაკეთებ. მე თვითონაც ფორმა მაცვია და უკან არ დავიხევ არასოდეს. არაჩვეულებრივი შვილი მყავდა. 19 წლიდან მსახურობდა ჯარებში. გამოვლილი ჰქონდა აფხაზეთის ომში, დაჭრილი იყო აგვისტოს ომში. დაიღუპა. მუხადგვერდის მათა სასაფლაოზე დილით იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრი ლევანი ზორია სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად. მან ოჯახის წევრებს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრა და დაღუპულ გმირთა ხსოვნას პატივი დღეს კიდევ ერთხელ მიაგო. ქრისტეს აღდგომის დღესასწაულს ულოცავთ განსაკუთრებით ჩვენს გმირებს, ჩვენს ძმებს, რომლებიც დაიღუპნენ სამშობლოს დაცვის ბრძოლაში, სამშობლოს ღირსების, ჩვენი ოჯახების დაცვისთვის. და ჩვენ ყოველთვის გავიხსენებთ მათ სახელებს. თითოეული მებრძოლი, რომელმაც საქართველოს ერთიანობას შეწირა თავისი თავი, თავისი ცოცხლე, დღეს ისინი აღდგომილები არიან და ერთად ვზეიმობთ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს და მათი სულები დღეს ჩვენთან ერთად ტრიალებენ და გულოცავენ ზეციური საქართველოდან. მათა სასაფლაოზე, როგორც უკვე გითხარით, ამდრომდე იმყოფებიან აგვისტოს ომში დაღუპულ გმირთა ოჯახის წევრები. მე შეგახსენებთ, რომ 2008 წლის 8 აგვისტოს 170 სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა, აქედან 53 სწორედ მუხადგვერდის მათა სასაფლაოზეა დაკრძალული. ბაბა ნიკა მუკბანიანი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.